ქალაქი ადრე იღვიძებდა. მოკეიფენი სახლებს უბრუნდებოდნენ. უკვე რო ვეღარ გაიგებდი გვიან თუ ადრე ქეიფიდან. დაუყვებოდნენ სოლოლაკს, აბონოთუბანს, ვორონცოვის მოედანს და წმინდა მიქაელის ქუჩას. მოსაღამოვდებოდა. და მდიდარი თუ ღარიბი, ვისაც როგორ გაუწოდებოდა ჯიბე, საქეიფოდ გასწევდა. ვინ ორთაჭალის ბაღებში, ურფევთან ერთად, ვინ ქალაქ გარეთ. მიარღნითა და ზურნადუდუკით ტიუზე საქეიფი. ჩირაღდნებით, მუხამბაზითა და ბატკნის ბღავით. რა გამოლევდა თბილისში საქეიფო ადგილებს. 18 საფეხურს ჩაყავდი დუქანში სიმპათია. დაგრეხილ კიბეზე ჩასვლა ძნელი იყო, ამოსულა კი უფრო რთული. მაგარი ჯელი უნდა ყოფილიყავი ბუდუღანა სარდაფში, ასე 6-7 ბოთლი ღვინის შემდეგ ეს 18 საფეხურიანი ევერესტი აგეღო. ხო და? ასე მერვე მეცხრე საფეხურზე მუხლი თუ ჩაგეკეცებოდა, სხვა დროს ვეღარ გაბედავდი ბუდუღანასთან სტუმრობას. ყველა სიკეთესთან ერთად იმ ოჯახაშენებულმა შესასვლელში ისეთი მძიმე კარი ჩამოკიდა, ძლიერი მკლავი უნდა ქონოდა რომ გაგეღო. თუ ტანმორჩილი ხარ, ისეთი ხარხარით აგიკლებდნენ, თავი მოგბეზრდებოდა. და თუ მოხეული ჯეელი ხარ, შეიძლება თავი ჭერს აარტყა. ამ შემთხვევაში თავი ისე ოსტატურად უნდა მოგეხარა, რომ კაც ირგვლივ ვერ აღმოჩნია. რადგან სიმპათიაში არ უყვარდათ თავმოხრილი კაცები. კედლებიდან კი გიცქერდნენ შექსპირი, კოპერნიკი, რაფი, თამარ მეფე, პუშკინი, გრიგორ ამროდახაძე. და ყველა იცნობდა პუშკინს, შექსპირს და გრიგორას. გრიგორასაც ყველა უყვარდა. მთელი თბილისის დუქნები და სარდაფები მოეხატა. კარლოს დუქანზე კი დახატულ კინტოს მიაწერა. танцуют все. Хочешь смотри, хочешь нет. Масекутнис шайтан базарში წარწერა. Барев კაცო მარტ ოკმინ добрый человек. Ану, გამარჯობა ადამიანო. ღვთისმიერო კაცო.